ოპერაცია წყალდობაში სოფელ ხორუმში 4 დღის წინ დაკარგული 65 წლის გოდერძი კაპანანძე ზეძებენათესავების ვარაუდით შესაძლოა მამაკაცი წყალსაცავში დაეხჩო. რაიონის ხელმძღვანელობამ დამხმარე ძალა თბილისიდან გამოიძახა, სამაშველო ოპერაციაში უკვე ჩაერთნენ მკვინთავები. ცენტრობდნენ რომ სოფელ ხომულის ტერიტორიაზე არსებულ ხომულში შეიძლება აღნიშნული მოქალაქე ჩავარდნილიყო, რადგან ხმული ღრმა იყო ამისთვის დახმარებისათვის მიმართეთ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტს, რომ მოევლინათ სპეც სამაშველო ჯგუფი, რომ აღნიშნული ხმული შემოწმებულიყო.